ჩვენ გავაუმჯობესებთ შინ სონიკს მის ყველა ელემენტარულ ფორმაში GTA 5-ში. გიგანტური მონსტრი ემუქრება მსოფლიოს და ჩვენ ვერ ვაჩერებთ მას. ამიტომ უნდა ვიპოვოთ ელემენტარული ზურმუხტები, რათა შინ სონიკი ყველა ელემენტარულ ფორმაში განვავითაროთ. შევძლებთ თუ არა ელემენტარული ფინალური შინ სონიკის გაბლოკვას და მსოფლიოს გადარჩენას. წავედით! ბიჭებო, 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 რა ჯანდაბა მოხდა? ჩვენ უნდა გვემართა მსოფლიო და ეხლა, არა, ყველა დაეცით ბიჭებო, მსოფლიო საფრთხეშია და ეს ამ სულელი მონსტრების ბრალია. მოგესალმებით მსოფლიოს განადგურების დღეზე. ჩემს ხელქვეითებს აქვთ ელემენტარული ზურმუხტები და მათით ჩვენ დავიპყრობთ მსოფლიოს. იმიტომაც რომ მე მაქვს ყველა ელემენტის ზურმუხტი. ასე რომ არაფერი და არავინ შემაჩერებს, რომ დაგასრულო და შევქმნა ახალი სამყარო, მხოლოდ ჩემი დემონური არსებისთვის. ჯანდაბა, სიმართლე რო ვთქვათ, მართალია ის ძალიან დიდია და ძლიერია. და მე შემომხედე, მე კი პატარა ვარ. მართალია, იმდენად მართალია, რომ ჩემს მსახურებსაც კი არ სჭირდებათ შენი დამთავრება. თავად მიხედე პატარა sonic.exe. ო! ო, დიახ, მშვიდობით წადით, მე მივხედავ ამ უბედურს. შესანიშნავია. დანარჩენებო დაიცავით ელემენტარული ზურმუხტები. მალე გამოვიყენებთ მათ სამყაროს გასანადგურებლად. მოდი, უბედურო, მე დაგამთავრებ და შენს თავს ჩემს უფროსს მიუტან. ჩემო მეგობრებო, ბიჭებო, ვაპირებ თქვენთვის შური ვიძიო და გამოვიყენო ელემენტარული 19 ზურმუხტების ძალა, რომ დავამთავრო ის მხეცები. შენ უბრალოდ მათი მსახური ხარ, პატარა ბაყაყო. ოჰო, სულელო, გაეთრიე აქედან. წადი და აღარ დაბრუნდე. მართლა ფიქრობდნენ, რომ შენ დამამარცხებდი. პატარა ვარ, მაგრამ ძლიერი და მებრძოლი. ეხლა თუ ნებას დამრთავ, დიდი შეცდომა დაუშვით. აქ დატოვებული ელემენტარული ზურმუხტი ახლა მთლიანად ჩემია. და შემიძლია მისი ძალა გამოვიყენო, რომ ნელ-ნელა გავაუმჯობესო ჩემი ელემენტარული ფორმა. ასე რომ ეხლა მივდივარ. დიახ. ეხლა მე ვარ წყლის შინ სონიკი და ამ საოცარი ძალით ყველასთვის შურს ვიძიებ. დაიჯერეთ მეგობრებო, ის მხეცები თავისას ვერ მიაღწევენ. პირდაპირ წყალში შევდივარ, რომ ჩემი ძალა გამოვიყენო და კიდევ ერთ ელემენტარულ ზურმუხტს დავიბრუნებ. დიახ. კარგი, კარგი, კარგი. აქ ვარ და მზად ვარ, რომ ჩემი წყლის ძალები გამოვიყენო. ეს მაშინ მოხდება, თუ შეძლებ ჩემამდე მოსვლას ჩემი წყლის ხაფანგებით, რომლებიც სავსეა მონსტრებით და შემდეგ ჩემთან დაპირისპირებას. ხომ ხედავ, ეხლა მე ვარ შინ სონიკი წყლის ელემენტით. ეს ძალიან მარტივი იქნება. წავედი. ეს წყალია მართლა. ეს საერთოდ არ მოქმედებს ჩემზე. და აქ ჯერჯერობით მტრები არ არიან. ასე რომ წყალში ვხტები. და იქ წყალში თევზივით ვმოძრაობ, პირდაპირი მნიშვნელობით. და ამ სულელ .exe-ს პირდაპირ ვუშვებ დასახჩობად. აი ეს, ეს და ეს. დიახ. სუპერ! ერთი ნაკლებია. ეხლა წყლის ზედაპირზე გავრბივარ და ამას წყლის ჭალს უშვებ. დიახ. აი ასე, რომ იქიდან ვეღარასდროს გამოხვიდე. და წყალი საერთოდ არ მოქმედებს ჩემზე. ძალიან სწრაფად შემიძლია ცურვა. მე ვარ წყლის შინ სონიკი. ეს ლუზერი ჩემთვის არაფერია. კიდევ ერთხელ სწრაფად გავრბივარ წყლის ზედაპირზე, რომ გავანადგურო შენი შემდეგი ლუზერი ხელქვეითი. აი ასე და ასე. დიახ. წამო, წამო, წამო. ეხლა ვიცურავ თუნდაც ცოტა უფრო ღრმად. ისევ იდეალურად ვაკონტროლებ წყალს. კარგად დააკვირდი. დიახ. მგონია რომ შენ შემდეგ ხელქვეითს წყლის მორენს დავატრიალებ. დიახ. ძალიან წუხვარ, მაგრამ აი მივდივარ. ეხლა წყლის ქვეშ ჩავყვები, რომ ჩემ შემდეგ მტერს ჩემი გამოჩენა არ დაენახოს. წყლის შინ სონიკი ძალიან საშიშია და ამ ფორმით იწყება ჩემი შურის ძიება თქვენგან ყველას მიმართ. აი აქ ვარ. აი ეს მიიღე! კიდევ ერთი, ვინც საკმაოდ შორს გაფრინდა, ძალიან მომწონს. წავედით, წავედით, წავედით. ეხლა წყალში თევზივით ვიბანავებ. ეს ძალა რაც მაქვს, საოცარია. შეუდარებელია. წყლის მთელი ძალა ჩემშია, რომ რაც მინდა ის გავაკეთო. დიახ. შენთვის კიდევ ერთ მორევს გავაკეთებ, დიახ. სულელო! და აი მოვდივარ. წამოდი რა მაგარია, წყლის ქვეშ ვყვინთავ ჩემი ელემენტის ძალით. ყველაფერი იმისთვის, რომ ბოლო ჯარისკაცი დავამარცხო, სანამ ბოსთან მივალ. მოკლედ, აი მოვდივარ. აჰა, მიიღე ეს, ეს და ეს. დიახ. და თუ ვინმეს ეჭვი აქვს წყლის მორევი, ამით საკმარისია, წავედით! წავედით, შესანიშნავია, ჩავყვინთავ! და მოულოდნელად დავარტყამ. ის ვერასდროს წარმოიდგენს, რა ცემა ელოდება. უბრალოდ ასე უნდა გავაგრძელო. წავედით, წავედით, წავედით! ო, დიახ. კიდევ ცოტა. და აქ ვარ. მოემზადე სიკვდილისთვის, ურჩხულო! ჩემი ხელქვეითები ძალიან სუსტები იყვნენ, მაგრამ მე ვერ დამამარცხებ. მე შენზე ბევრად ძლიერი ვარ და ეს შეტევები ვერ დამაზიანებს, რადგან გინდა გაჩუმდე უკვე? ნახე ეს, წყლის ბურთი! დიახ! აი ეს, მიიღე, დიახ! ტრიალებს და ტრიალებს, არ ჩერდება და განადგურებს, სულ ელო. ამბობდი რომ ძალიან ძლიერი იყავი. ნუ გამაცინებ. ეხლა კიდევ ერთი ზურმუხტის ძალა მაქვს. და დროა გამოვიყენო ის საუკეთესო გზით. აი მოვდივარ. ო! სწრაფად, ამ წუთიდან მხოლოდ 20 წამი გაქვს. და ალა იქე გამოიწერე არხი და ჩართე ზარი, რომ ელემენტურ შინ სონიკად გარდაიქმნას. გარდა ამისა, თუ კომენტარებში დაწერ სიტყვას შინ სონიკი, შეძლებ მიიღო მისი ყველა ელემენტური ძალა. ასე რომ მე შენ ადგილას ვიჩქარებდი. დრო იწურება. არა, არა, არა. ო, კი. ეს დაუჯერებელია. ეხლა ნამდვილად მაქვს ყინულის ძალა, ასე რომ შენ არ ადგე, ჩემი ძალით გაყინული ხარ. და მე ამ ყველაფრით, ამ ყინულით, მივდივარ შემდეგ ელემენტარულ ზურმუხტზე. ო, კი! და ბოლოს აქ მოვედი, მზად და მზად ყოფნაში, რომ წავიღო შენი ელემენტარული ზურმუხტი. დაწყევლილო ურჩხულო. სიზმარში ნახე ეგ, სულ ელო, ეს ცეცხლის ელემენტარული ზურმუხტი ჩემი საკუთრებაა და სწორედ ის აშრობს ამ სოფელს. ყველი პატარა ყინულის სონიკი ჩემი ძალის წყალობით დნება და მთელი სოფელიც დნება. მიყვარს როცა სამყარო იცის. და ეს მართლაც საოცარია, სიმართლე რო ვთქვა, მაგრამ მგონი არ ელოდი რომ ყინულის შინ სონიკი მოვიდოდა. ასე რომ ნუ იდარდებთ პატარებო. მე ვიზრუნებ იმაზე რომ ეს ადგილი ისევ ცივი და გაყინული გახდეს და თქვენ არაფერი დაგიშავდეთ. და ასე, მხოლოდ ასე, ცეცხლის ზურმუხტს ჩემთვის დავიბრუნებ. წინ, ყინულის მეტეორიტებო! გააყინეთ ეს ქალაქი ისევ! დიახ! კარგი, კარგი, კარგი. უკვე ბევრად უფრო იყინება ყველაფერი. და ეხლა უკეთესი იდეა მაქვს. მზე ზემოდან ძლიერად ანათებს, ხომ ასეა? მაშ ავაგებ ყინულის კედელს, აი ასე, რომ მზის სხივები დაფაროს. შესანიშნავია, შესანიშნავია, შესანიშნავია. ო, დიახ, როგორც ჩანს მუშაობს. სიცივე ბრუნდება ქალაქში და შენი სულელური ცეცხლის ზურმუხტი ამას ვერ შეაჩერებს. რა სიტყვი ამაზე, სულელო? მგონია რომ ძალიან მაწუხებ. მაშ მიიღე ეს ყინულის სხივი. ან თუ მოგეწონა, მოიცა ერთი წუთით. სად არის? ვერ უხედავ. ეს რა ჯანდაბაა? ო, არა, არა! საიდან აქვს ამხელა ძალა, რომ ასე გაიზარდა? ეს რა ჯანდაბაა? ნამდვილი ურჩხული. მიიღე ეს ყინულის სხივი. ღმერთო ჩემო, ეს რა ძალაა? მიიღე ეს, გაყინავ წყეულო, თავიდან ბოლომდე. დიახ, დიახ, დიახ! ესეც მიიღე ყინულის ტყვიები. და ეხლა დაგამთავრებ. აი ასე. დიახ, დიახ. სულელი მონსტრო, გონია რომ ჩემთან გამოგივა? ყინულის მეტეორიტი! დიახ. აი ეს მიიღე და ამ ყინულის სხივით აქამდე მოხვედი. კარგი, კარგი, კარგი. პატარა ყინულის სონიკო, ნუ ღელავთ. დიახ! ახლა თავისუფლები ხართ და უკვე გვადნობთ. ის მონსტრი აღარ შეგაწუხებთ და მე მაქვს ცეცხლის ზურმუხტის ძალა, ასე რომ მივდივარ. ო, დიახ, ეს ძალიან მომწონს და ეს ძალა საოცარია. არაფრის რომ გადაგარჩინეთ და ეხლა შემდეგი ზურმუხტის მოსაპოვებლად მივდივარ. ო, დიახ! და აი აქ ვარ. ო, დიახ! როგორც ჩანს ამ მზიან მთაზე შემდეგი ზურმუხტია. და მე რას ვაკეთებ რომ ურბივარ? როცა შემიძლია ჩემი ცეცხლით ვიფრინო. დიახ. თუმცა, ო, როგორც ჩანს, მტრები არიან, რომლებიც არ მომცემენ საშუალებას ავიდე ზევით. ჰო, მაშ ვაჩვენებ მათ Fire Shin Sonic-ის ნამდვილი ძალის კარგ დოზას. აი ეს მიიღე. მოგწონს ჩემი ცეცხლოვანი სუნთქვა. ოხო, მგონი ძალიან მოეწონა. წავედით, წავედით, წავედით! როგორც ჩანს, კიდევ და კიდევ მოდიან. აი ეს მიიღე და ჯოჯოხეთში დაიწვი, პატარა. ეხლა შენი ჯერია. ჰეი, ჰეი, ჰეი! ჰო! საოცარია ეს ცეცხლის ძალა! შენ რას იტყვი მეგობარო? გგონია რამეს შეძლებ ჩემს წინააღმდეგ? აბა დაიწვი! წავედით, წავედით, წავედით! ჩემი ალი იწვის! ოჰო, ძალიან მარტივია. მთლიანად დაიცვი მეგობარო. ასე რომ აქედან გაეთრიე, აღარ დაბრუნდე. ჰეი! კიდევ არიან, მაგრამ მათთვის ეს ცეცხლის ბურთი მაქვს. ჰო, სადაც არ უნდა წავიდე, ცეცხლის ბურთებს ვისვრი. წავედით, წავედით! აიღე ჩემი ცეცხლის ბურთი! შენ რას წარმოადგენ სულელო, ცეცხლმტყორცნი? ო, ჩემი ცეცხლის ძალა ძალიან წარმოუდგენელია. კენელია, კიდევ ერთი დაიწვა. შენც გასინჯე ჩემი დიდი ცეცხლის ტალღა. თამაში! უი, ძალიან ადვილია. მგონი უფრო სერიოზული გამოწვევა დამჭირდება, ვიდრე ეს სულელი არსებები. გამეცალეთ გზიდან. ო, დიახ, დიახ, წავედით. შენ ცხოველი შემთხვევისთვის ნახე რა არის ნამდვილი ცეცხლის ძალა. ო, დიახ, დიახ, დიახ. დიახ, დიახ. უკიახ. თქვენთვის კი ცეცხლის ტორნადო მაქვს. ო, დიახ, ეს ძალიან ადვილი იყო. ამ ცეცხლის ტორნადოთი ყველა ჩემი დიდი ძალის წინაშე ეცემა. ო, დიახ! ქარის ნაკადები იზიდავს მათ და შემდეგ ისინი იწვებიან. ასე ვაკეთებ ყველაფერს მე. ბოლო მტერი, ცეცხლის სუნთქვა. წავედით, წავედით, წავედით! დაიწვას მთები. მზად იყოს თქვენი უფროსი, რადგან აქ ვარ. დადგა დრო, რომ საშინელ ტანჯვაში მოკვდე. ქარის ზურმუხტი მაქვს და ეხლა ვერარაფერი და ვერავინ დამამარცხებს. შენ არ იცი რომ მე ცეცხლის დიდი ძალა მაქვს. მოდი აქ! დიახ, დიახ, დიახ! მიიღე ეს დატმები და რა თქმა უნდა დაიწვი ალში. შენ მოკვდი ზუსტად ისე, როგორც შენი ყველა სულელი და საცოდავი ხელქვეითი. ჩემი მთელი ცეცხლი შენ დაგამთავრა, იდიოტო! ახლა დროა რომ ავითვისო ჰაერის ზურმუხტის ძალა. ვნახოთ რა ახალ ძალას მივიღებ. ო, დიახ, მე ვარ ჰაერის შინ სონიკი, ზალით, რომელიც ყველა ქარიშხალს აკონტროლებს. ღმერთო ჩემო. ეს ნამდვილად ძალაა. ეხლა ისეთ ქარიშხალს ავწევ, სანამ ჩემს შემდეგ მტერს ვეძებ. ო, დიახ. საბოლოოდ აქ ვარ, რომ დავიბრუნო ის, რაც ჩემია. სიბნელის ელემენტარული ზურმუხტი. ჯი ჯი ჯი. და გგონია რომ მას მიიღებ? ნუ გამაცინებ! ვერ ხვდები რომ ჩემს ტერიტორიაზე ხარ. სანამ ბეჭდები მიცავენ, მე ხელშეუხებელი ვარ და საუკეთესო ისაა, რომ ციხესიმაგრის თითოეულ ნაწილში თითო ბეჭედია. ესე იგი, ვერც ერთხელ ვერ მოიპოვებ ყველა ბეჭედს და ვერც მე დამამარცხებ და. და არასდროს დავიჯერებ მაგ სისულელეს. ო, კი! აქ ვარ და ეს ბეჭედი მთლიანად ჩემი იქნება. წავედით, წავედით, წავედით! ავიღე. კი! ერთი ბეჭედი ნაკლები. შემდეგებსაც ავიღებ და ვერაფერს გააკეთებ რომ შემაჩერო. ასე რომ შემდეგი ბეჭედიც ჩემი იქნება. და ერთი წუთით აქ ხელქვეითები გყავს. ნუ გამაცინებ. კარგი, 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 კარგი. მიიღეთ ეს. გთხოვთ, ნუ თუ ვერ ხვდებით, ვის ებრძვით? შეხედეთ ამ ელვას. და ეს ქარიშხალი, რომელიც ყველას უბედურებაში ჩაგაგდებთ. დიახ! რომ ნახოთ, რომ ჩემთან ვერ გექნებათ საქმე. მოკლედ, უიღბლოებო. მე შინია რომ უნდა დაგტოვოთ. რადგან ახლა ამ ბეჭედსაც წავიღებ. ო, დიახ, ყველაფერი ჩემი იქნება. აბა როგორ არა? უიღბლოები ხო ვერასდროს დააკვდებიან. ჰო, გამეცით გზა. მიდი, მიდი. და ჰო, დიახ, რა საშინელი ელვა. აი ეს მიიღეთ. და თქვენ ეს მიიღეთ. ცეცხლოვანი ელვა. დიახ. მე მოვიტან ქარიშხლებს და უბედურებებს. იდიოტებო. კარგი, მაქვს სამი ბეჭედი და სულ ექვსია, ასე რომ თუ ვიჩქარებ აქ კიდევ ერთს შევძლებ მოვიპოვო. მაგრამ აშკარად თქვენ არ დამტოვებთ ხომ ასეა? მოდით აქ და იგრძენით ჩემი რისხვა. აი მიიღეთ ეს ელვა. ჰო, ჰო! შენც იგრძენი. დიახ, დიახ, დიახ. რომ ნახოთ, ეს რინგი ჩემიაო. შესანიშნავია. ავიღე. ეხლა მხოლოდ ორი რინგი დამრჩა და თუ საკმარისად სწრაფად ვიმოქმედებ, ამ რინგსაც ბრძოლას გარეშე ავიღებ. აჰ! დიახ, დიახ, დიახ. ავიღე და მხოლოდ ერთი დარჩა. წავედით, წავედით, წავედით. უკვე ჩემი ხდება. ვაუ, ვაუ! ესე იგი არაპირედით ნება მომეცათ რომ ეს წამეღო. მაშინ გამოვიძახებ უდიდეს ქარიშხალს. და დაგახვევთ თქვენ სიკვდილსა და უბედურებაში. ქარიშხლიანი ტორნადო. ო, დიახ. თქვენ დამთავრდით. და ბეჭედი ჩემს ტორნადოში ჩავარდა. ასე რომ ეხლა ის ჩემი საკუთრებაა და თქვენს ნუ ეცდებით ჩემს განადგურებას. მე მაქვს შეუცდომელი ძალა, დიახ. გამეცალეთ გზიდან, სულელო მხეცებო. და ახლა თუ ნებას დამთავთ, მოვედი იმისთვის, რაც ჩემია. ნუ გამაცინებ! ეს შეუძლებელია! ის რომ ბეჭდები წაიღე და ეხლა ჩემთან მოდიხარ, იმიტომ რომ დაიჩუმე უკვე! აჩა, აჩა, აჩა! გამეცალე გზიდან სულელო არსება! ო, დიახ, სამუდამოდ დამემშვიდობე, უიღბლო. და ეხლა ნამდვილად. ბნელი ზურმუხტი მთლიანად ჩემია, ასე რომ მის ძალას შევიწოვი. ო, დიახ. მაქვს შინ სონიკის სიბნელის ძალა, ასე რომ ამ ძალით მივდივარ საძიებლად, ბოლო ელემენტარული ზურმუხტი. დარწმუნებული ვარ, რომ ამას შევძლებ. და ბოლოს, შენს წინაშე წარსდგა ბოლო ელემენტარული ზურმუხტის მატარებელი, სინათლის ზურმუხტი. ჰა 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 ჰა! ფიქრობდი, რომ ჩემს ჯოჯოხეთში ვერ იპოვიდი ნათელ ზურმუხტს, მაგრამ აი აქ ხარ. როგორც ხედავ, ჯოჯოხეთის არენაზე მხოლოდ მე და შენ ვართ. ასე რომ თუ გინდა ნათელი ზურმუხტი, ხო იცი, დამამთავრე ლუზერო. ასე მარტივად გამიმარტივებ საქმეს. მაშ, წინ წადი, ვნახოთ ვინ არის უფრო ძლიერი. ვნახოთ რას შეძლებ. აა, შეწყეულო. რა დარტყმებია ესენი? ძლიერი ხარ ვაღიარებ, მაგრამ მე ვარ დარკ შინ სონიკი. აჩა! თუ ვინმეს შეუძლია უფრო ძლიერი დარტყმების მიცემა, ეს მე ვარ, მთელი ჩემი სიბნელით. ასე რომ სადე? არა, არა, არა. იგემე ჩემი დარტყმებიც და ჩემი ბნელი სხივიც. შეწყეულო. მოდი, მოდი. უნდა ვეცადო, რომ მისი დარტყმები ნებისმიერ ფასად ავიცილო. აი ეს და ეს. და წგარდილო. ეხლა მთელი ჩემი ბნელი ძალით დაგარტყამ, რომ ვეღარასდროს ადგე. ნახე და ისწავლე, რა არის ბნელი ძალა. ჰო! მოემზადე, ეხლა ჩემს ყველაზე ძლიერ ბნელ შეტეტევას გამოვუშვებ, რომ დაგამარცხო. საბოლოო ბნელი, აურა! მოდი დავამთავროთ ეს მეგობარო. მაქსიმალური სიბნელის ბურთი! დიახ! ჰო ჰო ჰო, ძვირფასო Black Sun Sonic-ო, როგორც ჩანს, ვერ გაუძლე ჩემი სიბნელის წარმოუდგენელ ძალას. ასე რომ ეს ნიშნავს, რომ მე გავიმარჯვე. და მაქვს ბოლო ელემენტარული ზურმუხტი, რომელიც მომცემს სინათლის ძალას. ამით ნამდვილად შევძლებ ჩემი ოცნების ასრულებას და იმ ხეცის შეჩერებას. ო, დიახ, მე ვარ მანათობელი შინ სონიკი. სინათლის ძალა ჩემს მხარესაა. და ეხლა ამ მთელ ნათელ ძალას გამოვიყენებ, რომ მივიღო მთავარი ზურმუხტი, რომელიც ყველა ელემენტს ერთში აერთიანებს. ჩემი სინათლის ძალა გადაარჩენს ამ სამყაროს. მივდივარ. ჰო ჰო ჰო. როგორც ჩანს, ადგილი სადაც მათ დამალეს, მთავარი ელემენტარული ზურმუხტი ძველ ეგმანლენდშია. თუმცა არ არსებობს მონსტრი, რომელიც შემაჩერებს მის მოპოვებაში. უბრალოდ უნდა გავანადგურო ეს იაფფასიანი ასლები წყეული ყოვლისშემძლე შინ სონიკის. და ყოვლისშემძლე ელემენტარული ზურმუხტი ჩემი იქნება. ასე რომ, წინ! დროა დავასრულო ეს კვადაფერი. მოდი მივდივარ. სინათლის სხივი! დიახ, დიახ, დიახ. ყველამ ნახეთ, როგორ ემორჩილებით ჩემს ძალას. ყველას გაგანადგურებთ წყეულო მწერებო. და ეგ არის. მიიღეთ ეს. კიდევ მეტი სინათლის სხივი ყველასთვის. დიახ! გიყვართ, რადგან ვერაფერს აკეთებთ მის წინააღმდეგ. ჯერ კიდევ დგებიან. აი მიიღეთ ეს. და შენ მიიღე ეს. და ესეც. სინათლის დარტყმა. ჰა! და გასინჯეთ ჩემი სინათლის ტალღა. დიახ! დიახ! დიახ, მიიღეთ ეს! ვერ მომერევით წყეულო მონსტრებო! ჰა! ყველას გაგისწორებთ! ჰა! წავედით! სინათლის სხივი ყველასთვის! დიახ, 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 ესაა თქვენი დიდი ფინალი, სულელო მონსტრებო. ჰა! და ბოლო წინააღმდეგობისთვის რაღაც მაქვს! მზის ფანარი! ჰა-ჰა-ჰა! თქვენ ყველანი აორთქლდით ჩემი სინათლის ძალით! კარგი, ეს უფრო მარტივი აღმოჩნდა, ვიდრე ვფიქრობდი. ეხლა დროა ყველა ელემენტის ძალა შევიწოვო. ყველა ელემენტის ზურმუხტი. მომეცი შენი ძალა და დავასრულოთ ეს. ო, დიახ. ეხლა ყველა ელემენტი ერთში მაქვს. წყალი, ყინული, ჰაერი, ცეცხლი, სინათლე, სიბნელე. და ის სულელი მონსტრი ჩემთან დაპირისპირებას აპირებს. გამარჯობა, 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 შინ სონიკი წყეულო. შენს მოსაძებნად მოვედი. შენი სულელი მონსტრები ყველა ელემენტის ზურმუხტის დაცვას ვერ ახერხებდნენ. ვერც დანარჩენები. ეხლა კი შენ მოგიწევს ელემენტარულ შინ სონიკთან დაპირისპირება, რომ სცადო მსოფლიოს დაპყრობა. ო, მაგრამ შეხედე შენს თავს. ჩემს გვერდით პატარა ხარ. ელემენტები, რა სისულელეა ეს? მე ჯოჯოხეთიდან მოვდივარ და იქ ელემენტებს მნიშვნელობა არ აქვს. იქ მხოლოდ სისხლს აქვს მნიშვნელობა. მოდი ვნახოთ ამას თუ მნიშვნელობას მიანიჭებ. მეტეორების წვიმა ყველა ელემენტის შერწყმით. მიდი, ვნახოთ რას შეძლებ. ის სულელი სხივი ვერაფერს დამაკლებს. ჩემი მეტეორები დაგეცემა და დაგამთავრებს. ყველა ძალა ერთში მაქვს, თავმოყრილი. არასდროს ყოფილა ისეთი ძლიერი, როგორიც ეს შინ სონიკი ყველა ელემენტით. და როგორც არ უნდა იყო დიდი, ამ ყველა ელემენტს გამოვიყენებ, რომ დაგამარცხო და დაგამთავრო. არა იმიტომ, რომ მინდა მსოფლიო გადავარჩინო, უბრალოდ მე მინდა დავიპყრო ის. და შენი სულელი დემონების არმია არ მანებებს თავს. ასე რომ მიდი, ვიბრძოლოთ ბოლომდე, დარჩეს მხოლოდ ერთი. ჯანდაბა, ვცდილობ დარტყმებით, ვცდილობ ჩემი სხვადასხვა ელემენტით, მაგრამ სრულიად უსარგებლოა. ის ძალიან ძლიერია. მიუხედავად იმისა, რომ ამდენი ძალა მაქვს, ეს სულელი მონსტრი მაინც მეწინააღმდეგება. აი ეს, მიიღე! მისი შეტევები ძალიან ძლიერია, მგონი სხვა გზა აღარ დამრჩა. მომიწევს ყველა ელემენტი ერთ დიდ აფეთქებაში გავაერთიანო, რომ ვნახო შევძლებ თუ არა მის დამარცხებას. ასე რომ წავედით! არ მაინტერესებს ჯოჯოხეთის ცეცხლს თუ მოიტან, რადგან მე ყველა ელემენტი ერთში მომაქვს. აი ეხლა, აი ეს მიიღე! აი ეს და ეს! დროა დავასრულო ეს ყველაფერი. ყველა შენს დარტყმას გაუძლებ და მთელ ჩემს ძალას საბოლოო აფეთქებაში გამოუშვებ. ყველა ელემენტს ერთად შევაერთებ. ახლა მიიღე ეს! ბოლომდე ვიბრძოლებ და დაგამთავრებ! ეს არის ყველა ელემენტის საბოლოო აფეთქება. დიახ! სამუდამოდ დამშვიდობე სულელო მონსტრო. დღე ბოლოს ისევ ნათელი გახდა და ის მონსტრი ჩემს ძალას დაემხო. ეხლა მთელი მსოფლიო ჩემი იქნება. ელემენტური შინ, სონიკის დიდი ძალა. ის დაამარცხებს ყველას, ვინც გამომიწევს. და მე ყველაფერს დავიპყრობ. ო, დიახ, მე ვარ შინ სონიკ ელემენტალი. აი.